Ჯამურად ეს არის 72000 კუბური მეტრი, ხოლო გამტარნურანიანობით ეს არის დამატებით 1,000,000 ტონა გადატვირთვის შესაძლებლობა. Მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მოცულობების გადანაწილება, არის როგორც დიდი რეზერვუარები 20,000 კუბომეტრიანი, ასევე არის 2,000 და 3,000 კუბომეტრიანი რეზერვუარები. დღეს ჩვენ ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ არათუ ის ეს ტერმინალი არის ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი ცენტრი ზოგადად ტრანზიტისთვის, ნავთობპროდუქტების არამედ და ის წარმატებით ოპერირებს, არამედ ის ვითარდება. დღეს ჩვენ ვართ აქ მოსული იმისთვის, რომ გავხსნათ 2 ახალი რეზერვუარი, რომელიც დამატებით საშუალებას მიცემს, რომ მოიზიდოს როგორც დიდი, ასევე მცირე ზომის ტვირთები მთელი რეგიონიდან და უფრო მოქნილს, უფრო ეფექტურს გახდეს ამ ტერმინალს. და ეს ყოველი ინვესტიციას ოკარის, ეს გრძელვადიანი ინვესტიციები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის.